გაითვალისწინეს ჩემი მატერიალური მდგომარეობა და 5000 ლარი იყო მოთხოვნილი და 1000 ლარს დაჯერდნენ ასე თქვა. მაგრამ რა თქმა უნდა საერთო ჯამში მე არა ვარ კმაყოფილი იმით რომ არჩევენ მხოლოდ იმ დანაშაულს ჭალებში რომელიც მე ჩავიდინე, მაგრამ საერთო ხელმოლობის გარეშე რჩება დანაშაული რომელიც ჩაიდინა ეგრეთ წოდებულმა დაზარალებულმა, რომელიც შემოიჭრა ვითომ დაზარალებულმა. სადაც ყრილობას ვატარებდით, ჩაგვიშალა ყრილობა ბატონო ჩემო და ამ დროს შეურაცხყოფელი, ესე იგი, სიტყვებით და შეურაცხყოფელი გამოსახულებებით ცდილობდა შეურაცხყოფა მიეყენა საპატივცემლო ხალხისთვის, ხანდაზმული ხალხისთვის, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ამისთანებს, აი ამისთანებს ქონოდათ დღეს რაღაცა ცხოვრების ელემენტარული საშუალება. როგორც ჩანს, ნაციონალური მოძრაობის პარტიაში საქართველოს არ გამთავრდა. პროკურატურა თელავის, როგორც ჩანს, თვითონაც არის ნაციონალური მოძრაობის ხელში და განაჩენი გამოვაქვს ისე, რომ საერთოდ არ ითვალისწინებენ რეალობას, რაც მოხდა. ფაქტი ერთია და გამომწვევი მიზეზი მეორე. რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც შედის სხვის სივრცეში, შლის დაგეგმილ ღონისძიებას, რომელშიც დიდი თანხებია დახარჯული და დიდი შრომაა დახარჯული. ჯიბეში უწყვია ლაყე ფერცხები, ისვრის, შეურაცხყოფას აყენებს ადამიანებს და შეურაცხმყოფელი წარწერები აქვს მაისურზე გაკეთებული და ასე დადის საზოგადოებაში. აი იმის ინტერესებს იცავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი პროკურატურა, იმიტომ რომ ეს ერთი და იგივე ორგანიზაცია, პროკურატურა და ეს გარეწარი, ეს ერთი და იგივე ორგანიზაცია. მე ვაცხადებ, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ნაციონალური მოძრაობის პარპაშსაც დავამთავრებ ჩვენ ამ ქვეყანაში და ამ აბსოლუტურად უსულგურ, აბსოლუტურად უნიათო ხელისუფლების უნიათობასაც დავამთავრებ. მე მოვედი აი მაისურით, სადაც საბჭოთა სიმბოლიკა არის გადახაზული და პუტინის მიმართ შეურაცხყოფელი სიტყვები არის გაკეთებული, აწერია მაისურს, აი ეს გააღიზიანა ყრილობის დელ, აი ამან ეს გაღიზიანება მოყვა ამას და მე მომხდა დღეს საბჭოთა სილა, პუტინის სილა, სწორედ ჩემი გამოხატვის თავისუფლებისთვის ქართველის ხელით.